საკუპაციო ხასთან არსებულ მდგომარეობას ამერიკელი კონგრესმენები ადგილზე გაეცნენ. საქართველოს მხარდამჭერი ჯგუფის თანათავმჯდომარე ადამ კინზინგერი და დასავლეთ ვირჯინიის კონგრესმენი ალექს მონი საკუპაციო ხასთან განაპირა სოფელ ოძიში ჩავიდნენ. კონგრესმენებმა საკუთარი თვალით ნახეს საკუპაციო რეჟიმის რუსული სამხედრო ბაზა. საქართველოს მხარდამჭერი ჯგუფის თანათავმჯდომარე ადამ კინზინგერის განცხადებით შეერთებული შტატები საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს რუსეთის ნაწილად არასდროს აღიარებს. მისივე თქმით მოქალაქეებს საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილების უფლება არ აქვთ, რაც კანონის უხეში დარღვევაა. Კიდევ ერთი კონგრესმენი ალექს მუნი კი ითხოვს, რომ თელმა მსოფლიო მიაქციოს ყურადღება თუ რა ხდება ამ ტერიტორიებზე. მუნის თქმით ამერიკა საქართველოს ნატოში გაწევრიანებას მხარს დაუჭერს. საქართველოს ამ ოკუპირებულ ტერიტორიას რუსეთის ტერიტორიად არასდროს ვაღიარებთ. ესა ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია. ეს არალეგალური ოკუპაციაა. ბორდერიზაცია გრძელდება და მოქალაქეების უფლებები დარღვეულია ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ეს რეალობაა და ჩანს, თუ როგორ უარყოფით როლს თამაშობს რუსეთი. ეს არამარტო აქ, არამედ უკრაინაშიც ხდება. მოქალაქეებს საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილების უფლება აქვთ, ამის შეზღუდვა არაკანონიერია. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს განსხვავებას დასავლურ სამყაროსა და რუსეთს შორის, თუ როგორი ქვეყანაა რუსეთი. შტატები რუსეთის აკოფნას არასდროს შეეგუება. როგორ უნდა გადაიჭერას ეს პრობლემა, აუცილებელია დისკუსია და საუბრები. შტატებს სურს საქართველო ნატოს წევრი გახდეს. საქართველოში პირველად ვარ. ჩამოვედი, რადგან უსაფრთხოებისა და მშვიდობის პრობლემით შეშფოთებული ვარ. ფიქრობ, მნიშვნელოვანია შეერთებული შტატები დააკვირდეს და ნახოს, რა ხდება აქ. თელმა მსოფლიომ უნდა მიაქციოს ყურადღება იმას, თუ რა ხდება აქ. მეტმა ხალხმა უნდა გაიგოს, რა საკეთებს რუსეთი და როგორ ხდება ოკუპაცია. საქართველოს ნატოში გაწევრიანებას შტატები მხარს უჭერს.